პატარა რეპეტიცია გავია, რომ მანამ სანამ დაიწყება Mr. Valentini 2018, ბავშვებო, და რა უნდა შეასრულოთ დღეს? ჩვენ უნდა ვიცეკოთ დღეს ჰიპ-ჰოპი, უნდა გავალამაზოთ ეს სცენაც და უნდა ვანახოთ ხალხს შოუ. შენ ხარ ქორეოგრაფი და დღეს რაიმე რომანტიული დადგმა გველის წინ თუ რაღაცა ჰიპ-ჰოპ ივენთი? როგორც გადაწყვიტეთ, მე და ბატონმა კახაბრიშვილმა, ეს იქნება კლასიკური და ჰიპ-ჰოპ ქუჩის ელემენტების მიქსი. ნუ მონაწილეებიც ავიყოლიეთ Mr. Valentini-ს და ნუ ერთობლივი შევთავაზეთ. ვალენტინების ცეკვით ყველა გაოცდა და შენ ხომ არ გადაინაცვლე ორგანიზატორობიდან თქვათ ქორეოგრაფო ექსკლუზიურად რომ იყო მცდელობა თვითონ ერთ-ერთი ფინალისტი ზურა კევალიძე რომელმაც დადგა ეს ცეკვა მეც ვირეპეტიციე მასთან მაგრამ მე რომ მივხვდი უკვე რომ არ ვიყავი ამისთვის მზად მე ანუ გავედი გვერდზე